ტურიზმის განვითარებისა და ხელშეწყობისთვის გორის მუნიციპალიტეტში შეხვედრები ჩატარდება. აქტივობები ტურიზმის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს მიერ დაგეგმილი და მისი მიზანია თითოეული სოფლისა და დასახლების ტურისტული პოტენციალის გამოვლენა. სააგენტოს ხელმძღვანელის რობერტ მაღლაკელიძის თქმით, ისინი სოფლებში მეწარმეებს შეხვდებიან და ადგილობრივ მოსახლეობას გააცნობენ, როგორ შეუძლიათ მიიღონ ფინანსური შემოსავალი ტურისტულ ბიზნესში ჩართვის შედეგად. პირველი შეხვედრა მეჯვრის ხევის თემში 6 აპრილს პირველ საათზე იუსტიციის სახლის შენობაში დაიგეგმა. გითხრათ, რომ გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ტურიზმის განყოფილება მაქსიმალურად ცდილობს, რომ განსაკუთრებით ტურისტების ნაკადი მიმართოს გორის მუნიციპალიტეტში არსებული სოფლებში, რათა იქ ძალიან ბევრი საინტერესო ისტორიული ძეგლებია, ძალიან ბევრი ტურისტული სხვადასხვა სახის ლოკაციებია. სოფლის ტურიზმის განვითარების კუთხით ძირითადად აგროტურიზმი, შეუძლიათ მათ თავისი ბაღებიც გამოიყენონ შემოდგომაზე, ვენახებიც გამოიყენონ, ოჯახში მიიღონ ტურისტები, დაასვენონ და მათ თავისი ხელით მოამზადებინონ სხვადასხვა ქართული კერძები და თუ საჭიროა ძროხაც მოაწველინონ და ყველიც ამოაყვანინონ და ეს ერთგვარი შემოსავალი იქნება ჩვენი სოფლის მაცხოვრებლებისთვის და ძალიან შეუწყობს ხელს მათ შემდგომ ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესებას.